არის რაღაცები, რაზეც ადამიანები უბრალოდ არ ეუბნებიან ერთმანეთს, იქედან გამომდინარე, რა რეალობაშიც თვითონ უწევთ ყოფნა. მოდი ვნახოთ, რას გიმალავთ თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი ამ კონკრეტულ მომენტში. მე კი შეგახსენებთ, რომ ფასდაკლება არის სრულ დიაგნოსტიკაზე ჩემთან 24-დან 30 დეკემბრის ჩათვლით და ვინც არ ჩაწერილი ხართ, შეგიძლიათ იჩქაროთ. იცი რა არის, გატყუებთ, არა, აი გიმალავთ უბრალოდ იმას თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი, რომ გაკვირდებათ შორიდან, მისთვის მობილიზაცია ხართ, მისთვის ორგანიზატორობა ხართ, სრული კომფორტი ხართ და ეს სრული კომფორტი რომ დააკლდა, ეხლა ძალიან დარდობს ამ ყველაფერზე და მოაკლდა ეს ყველაფერი მას და კი, ძალიან ესეთი სავალალო ხასიათზეა, თუმცაღა ხო, ენერგეტიკულად, ესე რომ გითხრათ, აი რაღაცა კონკრეტულს გიმალავთ, არა, აი თავის გრძნობებზე და მოტივებზე არ გელაპარაკებათ ურთიერთობასთან დაკავშირებით და რატომ არ გელაპარაკებათ თავის მოტივებზე, აბა? იცი რა, იმიტომ რომ ეშინია, რომ აი ახალი ნაბიჯი, ახალ პასუხისმგებლობის წარმომადგენლობა იქნება, ახალი ნაბიჯი, ახალი რაღაცა პროტესტული იქნება მისი თქვენი მხრიდან ახალი ნაბიჯები შეიძლება ძალიან დიდ ძალას და რესურსს მოითხოვდეს, რაც ამ კონკრეტულ მომენტში მას არ გააჩნია და ნუ ეს ყველაფერი მაგაზე ძალიან მოქმედებს რა. მადლობა ყურადღებისთვის.